რა შვება კაცო, რა არის, გადავირი. ნერვიულობ ხო მეგობარო? ნერვიულობ ძმაო, პირველი შვილია და რავი ნერვიულობ რა. მეც ნერვიულობდი ეგრე. ისა. პირველი არ არის შენთვის? პირველი არ არის, მეორეა. გაიხარე, გაიხარე. ბიჭია გოგო, რომელია? არ ვიცი ძმაო, არ გაგვიგია სქესი სპეციალურად რომ რა. რაც ხო, მაგრამ მაინც რომელი გინდა, ბიჭი გინდა თუ გოგო, აი უცებ. რა ვიცი, არა აქვს მნიშვნელობა ეხა რომელიც გინდა იყოს. როგორ არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, ბიჭი გინდა თუ გოგო, უცებ მითხარი, არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, ეხა შვილი შვილია, თან პირველი შვილია ველოდები და არა აქვს მნიშვნელობა. ხო, მაინც რომელი, ბიჭი, გოგო? არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, არა აქვს, ძმაო, შამპანურის დალევა მინდა და ველოდები როდის გაჩნდება რა, რა გამიჭირე საქმე. ხო. გამოვიდე და გავხსნე შამპანური დავლიო, კაცო, გამიჩნდა. ხო, მაგრამ ბიჭი, გოგო მაინც. რა ხდება? რა რექი? რა ხდება აბა? აი მე ვერ ვამკარებს რა უცნაურ ადგილას არის და დავბიარეთ ერთ საათი. როგორ ხარ ეკა? კარგად, შენ როგორ ხარ? მე რა ცოტა კუჭი მტკივა. რატო? გუშინ ბიჭი მომეწონა და ვინერვიულე. ბოდიში რა, ბოდიში ისა. რა ხდება ჩემ ცოლზე კაცო, გამაგებინეთ, ველოდები, გუშინ საღამოს მოვიყვანე და ველოდები უკვე დღესაც და რა ამბავია, რაღაცა მითხარით, გამაგებინეთ, არ მოსულხარ რამდენი ხანია. თქვენ რა გვარი ხართ? მარშანია. აა თქვენ ცოტა იცი რა არის, მარშანი გაუგრძელდა, იცი ცოტა რაღაც პრობლემი გაგრძელდა ცოტა მშობიარობა და მოგიცდათ მოცდა კიდე ცოტა ხანი. რა მოცდა ვერ გავიგე, გუშინ მოვიყვანე, წარმოგიდგენია და ველოდები კიდე რა არის, ცოტა რაღაცა გააკეთე, რამდენი ხანია ვდგავარ აქ რა. იცი რა, თუ გეჩქარებათ მაშინ იცით რა არის? თუ გეჩქარებათ ვერ იცით, მაშინ ქალმა გააჩინა წეღან სამი ტყუპი და შემიძლია თხოვო და ერთ საათს გაჩუქებთ. თქვენთვის. რა? კაცო, რას მეუბნები, რა თქმა უნდა, სხვისი შვილი, ჩემ შვილს ველოდები. არა, იგივეა, ბავშვია, იცით, ტირის ხელე ფეხები, ძალიან საყვარელია. არ მინდა, კაცო, ჩემ შვილს ველოდები რაღაცა გააკეთე. ხო, ვიცი, თქვენ განსაცხვეტია როგორც ნებავთ, რა ვიცი. მე მაინც შემოგთავაზეთ. ერთი წუთი გამარჯობათ. თქვენი სახელი მაჩუქეთ თუ შეიძლება. მაგრამ რახი დოდოა ეგ წლის თანაშემწე. აი მე ერთი წუთი. რა მაინტერესებს, ესე იგი ეხა ჩემი ცოლი რა შვება, ხო შეიძლება გამაგებინოთ პასუხი მთელი დღეა ველოდებით მე და ეს ადამიანი რა აა, მეც ეგრე არა. ხო შეიძლება გამაგებინოთ კაცო რა შვება, როგორ არის ამდენი ფული მაქვს თქვენ მარშანია ხართ? არა, მე ორლოვი ვარ. აა, გასაგებია. და რა მითხარით? ამდენი ფული მაქვს გადახდილი, რაღაცა პასუხი გამაგებინეთ, კაცო, პასუხისმგებლობაა ელემენტარული რა. თქვენ დაზღვევა ხო გადმოგირიცხათ თანხა? დაზღვევამ გადმომირიცხა თანხა, კი. მერე რატო ამბობთ რომ ბევრი ფული ხო, მაგრამ მაგ ფულით ვიყიდე მერსედესი. და მე გასაგებია. ვიხდი მშობიარობის. არ ნერვიულობ, ყველაფერი იქნება კარგად. როგორ არ ნერვიულობ? ყველაფერი კარგად იქნება, არ ინერვიულობ. შეიძლება ჩვენ ასევე სერვისში შედის, თუ როცა ნერვიულობენ ახლობლები, ჩვენ გვაქვს გართობის ასე თქვენ ფორმა. მაგალითად შემიძლია ანეკდოტი მოგიყვეთ. ის ანეკდოტი იცით მაგალითად, აი სვანი რომ არ დაინიავებს იმას რა ქვია მარავს და რო გაიყინება, იცით ეგ ანეკდოტი? ეგ არა. ესე იგი რა ხდება? სვანი დაინიავებს მარავს და გაიყინება. მეორე ანეკდოტი. ის ანეკდოტი იცით მართლა? კაცი რო შედის სახიკლერში და 99 ხინკალი მომეცი და 99 რასი აიღე და ასი რა ღორი კი არა ღორი იცით ეგ ანეკდოტი? არა. იტოგში რა ხდება? კაცი შედის სახიკლერში, ეუბნება 99 ხინკალი მომეცითო. 99 რა ბარე მასი ეხა ასე რა ღორი კი არა ვარო.